ჩელ დულჩაძე უცხოელი პირები ითვლებიან რომ საზოგადოებაში არის 125,000 საქართველოსი უფრო სწორედ თუმცა არის უფრო მეტი და მათი სასჭიროებები არსებული კანონმდებლობიდან გამომდინარე და არსებული სტატუსის განსაზღვრიდან გამომდინარე სწორი არ ფასდება უნდა შეიცვალოს ეს სისტემა მთლიანად იცით რომ რატიფიცირებულია გაეროს კონვენცია მიღებულია ახალი კანონი მაგრამ ამას ყველაფერს კოორდინირება და დანერგვა ჭირდება ფილებები თანაბარი უფლებებისათვის და კოალიცია დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის პარტნიორი ორგანიზაციებია, რომელთა მისია თანაბარ უფლებრივი გარემოს შექმნა, იმისთვის რომ თითოეულმა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირმა გამოავლინოს პოტენციალი და ეროვნულ თუ ადგილობრივ დონეზე თანაბრად იყვნენ ჩართული ეკონომიკურ, საზოგადოებრივ და კულტურულ ცხოვრებაში. ევროკავშირის მხარდაჭერით იგეგმება ახალი ინიციატივის განხორციელება, რომელიც მიზნად ისახავს სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების გაძლიერებას, იმისთვის რომ ხელი შეუწყოთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის მართლმსაჯულებაზე წვდომას. ამ მიმართულებით იგეგმება იურისტების, უფლებადამცველების და თავად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების ჩართულობით ადვოკატირების ჯგუფების დაკომპლექტება და რეგიონებში მუშაობა. ისინი იმუშავებენ ველზე, გამოავლენენ დისკრიმინაციის შემთხვევებს. ძირითადად მრავალმხრივი დისკრიმინაციის შემთხვევები იქნება პრიორიტეტული, ეს არის შეზღუდული შესაძლებლობის, გენდერული და ეთნიკური უმცირესობის ნიშნით. ინიციატივა ასევე ითვალისწინებს სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების გაძლიერებას და პროგრამის ერთ-ერთი მიმართულება აგრეთვე იქნება მოსამართლეებისთვის სასწავლო პროგრამის შექმნა. ეს მოხდება საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობით. პროექტი იმუშავებს განსაკუთრებით მარგინალიზებულ ჯგუფებთან, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალებთან და ეთნიკურ უმცირესობებთან. დღევანდელ სიტუაციაში, როცა პანდემია ასე მძლავრობს, ეს გვიჭირს, მაგრამ უნდა მოვბრუნდეთ უფრო მეტი ძალისხმევით, უნდა გავაკეთოთ უფრო მეტი, უფრო კონცენტრირებულად, უფრო ფოკუსირებულად, რომ ყველა ეს ბარიერი აღმოიქვას და საბოლოო ჯამში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები გახდნენ ამ საზოგადოების სრულფასოვანი წევრები.